მოგესალმებით ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ახალი გადაცემა სტუმრად ვაკოსთან მე კი მისი წამყვანი ვაკო ციკლაური ვარ. ამიერიდან ორ კვირაში ერთხელ სამშაბათს 12 საათზე ჩვენ აქ ამ სტუდიაში შევხვდებით ერთმანეთს და ვისაუბრებთ მხოლოდ ახალგაზრდულ თემებზე. როგორი ახალციხე, როგორც ახალგაზრდული ქალაქი. რატომ არის ერთი შეხედვით ძნელი შესამჩნევი ის, რომ ამ პატარა ქალაქს 2000-ზე მეტი სტუდენტი ყავს. ამ თემებზე სასაუბროდ დღეს ჩვენთან ერთად არიან სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის ორი წარმატებული სტუდენტი, თაკო თუმანიშვილი და თემო ინასარიძე. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღეს ჩემი პირველი გადაცემის სტუმრები და პირველ შეკითხვას ორივეს დაგისვამთ. როგორია ახალციხე თქვენთვის, როგორც ახალგაზრდული ქალაქი? მოდი თაკო დავიწყოთ შენგან. ირანში მოგესალმებით, გილოცავთ ახალ გადაცემას და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა მოწვევისთვის. ახალციხე როგორც ახალგაზრდული ქალაქი, ვერ ვიტყვი რომ დიდად წარმატებული ასე ვთქვა დამხრი, იმიტომ რომ არც თუ ისე აქტიური ახალგაზრდობა გვყავს. ცოტა იყოს მართლა რთული შესამჩნევია რომ ამდენი სტუდენტი ამ ქალაქში და ვთქვათ ისინი არიან წარმატებულები, აქტიურები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ცოტა იყოს პასიურები არიან ჩვენი ახალგაზრდები. აი რა პასიურობას რას გულისხმობ? ასე ვთქვათ, არც ქალაქში არ შეიმჩნევა რომ ვთქვათ გაკეთდეს რაიმე ახალგაზრდული ღონისძიებები, გასართობი, ოღონდ გასართობი არამხოლოდ რაღაც ვთქვათ დისკოტეკის კუთხით, არამედ შემეცნებით, ისეთი რაც საინტერესო იქნება როგორც ვთქვათ კარგი სტუდენტისთვის, რომელიც აქტიურად სწავლობს და ასე შემდეგ, ასევე ისეთი ადამიანისთვისაც, ვინც ვთქვათ მუშაობს და ასე შემდეგ. მთავარი ახალგაზრდებისთვის არ არის ღონისძიებები ისეთი, რაც ყველას გაგვიხარდება და ერთნაირად იქნებით ჩართული მასში. გასაგებია. თემო, შეიძლება როგორია ახალციხე, როგორც ახალგაზრდული ქალაქი, რა მოგწონს აქ ყველაზე მეტად? სიტყვა ახალგაზრდული ქალაქში და ანუ სასიამოვნო შეგრძნება მეუფლება, როცა ამ სიტყვას გეუბნება, მაგრამ მე როცა მახსენდება რომ დღეს ახალციხე არ ჩანს როგორც ახალგაზრდული ქალაქი, ცოტა გულენწყდება, იმიტომ რომ დღესდღეობით ფაქტიურად ახალციხეში არც ერთი ახალგაზრდა არ არის ასე თქვა რეალიზებული როგორც ახალგაზრდა, იმიტომ რომ მათ არ გააჩნიათ არანაირი საშუალება ფაქტიურად რომ თავიანთავი წარმოაჩინონ ქალაქში. არ არსებობს არანაირი სივრცე, არანაირი ასე თქვა ღონისძიება, როგორც თაკო მახსენა, რომ გამოჩნდნენ ეს ახალგაზრდები და შემდეგ უკვე თქვათ, რომ ახალციხე არის ახალგაზრდული ქალაქი. რაღაც მიხედავ ამის. რა შეცვლიდით ქალაქში? ახლა საუბრობთ რომ რაღაცა არ ჩანანო ეს ახალგაზრდები. აი შენ რა შეცვლიდი ახალციხეში, ახალგაზრდები? მე შევცვლიდი პირველ რიგში ახალგაზრდების мотиваციას, ამაღებდი აუცილებლად და ასევე ჩვენი უფრასთაობის мотиваციასაც, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთთან არ გვაქვს დიდი ურთიერთობა, ვართ ცალცალკე და ერთმანეთის გარშე ფაქტობრივად არ შეგვიძლია განვითარდეთ, იმიტომ რომ ახალგაზრდები სწავლობთ, იმისთვის სწავლობთ, რომ შემდეგ დავსაქმდეთ და ჩვენი თავი სადმე რამელიმე სფეროში ვიპოვოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში იმისთვის, რომ რამე სფეროში ჩვენი თავი ვიპოვოთ, ამისთვის გასაჭიროა უფროსთაობის დახმარება, რაც დღესდღეობით არ აგვაქვს და შევძლებდი აუცილებლად ამ დამოკიდებულებას და რავი, გავააქტიურებდი როგორც ახალგაზრდა თაობას, ასევე უფროსთაობას. გასაგებია. თაკო, შენ რა შეცვლიდი? იმალში დამოკიდებულებას ახალგაზრდების ერთ როგორც ერთმანეთში, ასევე უფროსების მიმართ და უფროსების დამოკიდებულება ჩვენს მიმართ. რაი რას გულისხმობ უფროსების დამოკიდებულება? აი, ცოტა უფრო მეტად მეგობრულები უნდა ვიყოთ ერთმანეთის მიმართ, როგორც ახალგაზრდები, ასევე უფროსები და ახალგაზრდები. ხით ჩატეხიობის პრობლემა იქნება თითქოს. ან რაღაც ცოტა ისე ჟღერს ეს, მაგრამ რეალურად არსებობს, იმიტომ რომ არ მეგობრობენ ერთმანეთთან და არ ესაუბრებიან ერთმანეთზე იმ პრობლემზე, რაც არსებობს. აი, უფროსებს ვის გულისხმობ? ან რა თქმა უნდა, ხა მშობლები არ გულისხმობენ, იმიტომ რომ რა ვიცი, პირადადმა საკმაოდ მეგობრული ურთიერთობა მაქვს, მაგრამ თუნდაც პედაგოგები, ლექტორები, სხვადასხვა დაწესებულების თანამშრომლები და ასე შემდეგ, ვინც რეალურად უნდა დააკავშიროს ეს ორი თაობა ერთმანეთთან. აი, როგორი უნდა იყოს ქალაქი, რომ არ მოუნდეთ ახალგაზრდებს ახალციხის დატოვება? რას ფიქრობთ? აი, თქვენ მოდი თემო შენ მითხარია. პირველ რიგში ალბათ ახალგაზრდებს უნდა ქონდეთ იმის საშუალება, როგორც წეღან თქვი, რომ თავი იპოვონ რაიმე სფეროში. ახალციხეში არ არსებობს ფაქტიურად არანაირი
ან რაღაცა ორგანიზაციები და სიტყვაზე დაწესებულები არის, სადაც ადამიანს შეუძლია დაიწყოს სამუშაო და განვითარდეს პროფესიულად, მაგრამ არ არსებობს ახალციხეში იმდენი ორგანიზაცია და დაწესებულება, სადაც ახალგაზრდები დასაქმდებიან. იმისთვის სწავლობთ, რომ ვიშრომოთ და შემდეგ რაღაცა წარმატებას მიაღწიოთ. ახალციხეში არ არის საერთოდ არანაირი პერსპექტივა, რომ ადამიანმა მიაღწიოს წარმატებას. დაახლოებით 6-7000 ახალგაზრდა არის ალბათ და ანუ დაახლოებით ახალციხეში ხო ეს 6-7000 ახალგაზრდა გვინდა რომ არ წავიდეს ახალციხიდან და დარჩნენ და თავიანთ ქალაქში მსახურობენ და თავიანთ ქალაქში დარჩნენ და განავითარებენ მაგრამ როგორ ხო არანაირი საფუძველი არ არსებობს იმისა რომ ეს ყველაფერი გააკეთონ და აი თემო ამდენი ახალგაზრდა ქალაქში ჩვენ საუბრობთ რომ 2000 მეტი სტუდენტი ხავს გარდა ამისა არიან სკოლის მოსწავლეები და მომთავრებელი კლასის მოსწავლეები. თვითონ ახალგაზრდებში ხომ არ არის პრობლემა, თვითონ არ აქვთ мотиваცია იქნებ. მე როგორც ვიცი, შენ არაერთ არასამთავრობო ორგანიზაციაში ხარ და ძალიან აქტიურად ხარ ჩართული. სხვებსაც ხომ შეუძლიათ ჩაერთონ, იქნებ თვითონ არ აქვთ мотиваცია და სურვილი ამის. კი, ეგეც არის, ანუ თავარია мотиваცია მე გამემართლა რომ ვარ დღესდღეობით ერთ-ერთი რამდენიმე უბრალოდ ერთ-ერთი ახალგაზრული ცენტრის წევრი, რომელმაც ასეთ ისე ჩემი თავი მაპოვნინა რა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი აქტივობაში ჩავერთო და რაღაცა გავაკეთე, მაგრამ ამის გარდა როგორც ვთქვი, დარჩენილია ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელსაც არც ინფორმაცია აქვთ ამ ყველაფრის შესახებ და არც სურვილი, იმიტომ რომ ისინი არ იცნობენ რეალურად რა არის სიტყვაზე ახალგაზრდული ცხოვრება, რა არის აქტივობა, რა არის რაღაცა ღონისძიებები, რომლებიც მათ გაზრდის და ეს ალბათ ის ხო ახალგაზრდების ბრალიც არის თან მითუმეტეს რომ ახალციხეში არ არის ხოლმე ხოლმე ადგილობრივი ახალგაზრდები არიან გარშემო სოფლებიდან ჩამოსული ახალგაზრდები რომლებმაც არაფერი არ იციან და აქ კიდევ ერთი პრობლემა წარმოიშვება რომ თვითონ ის ახალგაზრდული ორგანიზაციები რომლებიც აქ მუშაობენ არ აწვდიან ამ ახალგაზრდებს ინფორმაციას რომ ჩაერთონ მსგავს ღონისძიებებში და ფაქტობრივად ეს ქმნის ახალგაზრდების უმოტივაციებას შენ თუ ეუბნები შენს მეგობრებს, შენს კურსელებს, რომ აი ცი რა არსებობს ისეთი ახალგაზრდული ცენტრები, ან მოდით, ან აქტიურად თან დაგო შენ? ან მე პირველში თემას ვერ დავეთანხმები და ძალიან რადიკალურად ამბობს, რომ არაფერი არ არსებობს და არაფერი არ კეთდება. რეალურად არსებობს რაღაცები, უბრალოდ შესაძლებელია მასშტაბების. უფრო მცირე მასშტაბების ორგანიზაციებია და ან ძირთან ვინც არის თქვა ახალციხეში აქტიური, ის არის ყველა ორგანიზაციაში ერთდროულად ჩართული, ყველა პროექტში არის ერთ და იგივე ჯგუფი ახალგაზრდების. კარგი იქნება თუ შეიცვლება მასშტაბები და თქვა უფრო ბევრი ადამიანი იქნება ჩართული. ვერც იმას ვერ ვიტყვი, რომ ინფორმაციის პრობლემაა, იმიტომ რომ ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია მაქსიმალურად ცდილობს, რომ თქვა ინფორმაცია მიაწოდოს ახალგაზრდებს, რომ მოდი თქვა ჩაერთეთ ჩვენს ტრეინინგებში, სემინარებში, პროექტებში და ასე შემდეგ. მაგრამ მე უფრო ბავშვების ახალგაზრდების მხრიდან ხედავ мотиваციის ნაკლებობას. ვურჩევნიათ იზნე საერთში, თქვა იყვნენ Facebook-ზე, წერონ ეს ჯები და ეს არის მათთვის ცხოვრება. არც ცდილობენ რომ უფრო გააქტიურდნენ. აი შეიძლება თქოს შენი მეგობრებისთვის რომ იცი რა წამოდით ამ არასამთავრობო ორგანიზაციაში, ჩემთან ერთად იყავით, ერთად ვიაქტიუროთ, რაღაცა გავაკეთოთ ქალაქისთვის. შენ თუ გითქვამს რა თქმა უნდა, მითქოს და ამაზე ისიც მეტყველებს, რომ ჩემი მეგობრების უმრავლესობა არის ზუსტად იმ ჯგუფში, რომელიც არის ყველა პროექტში ჩართული. აი სხვათა შორის ერთი პრობლემაც შეიძლება გამოიყოს, რომ რატო არ მოდიან ეს ახალგაზრდები არასამთავრობო ორგანიზაციაში? რაღაცა ცუდი სტერეოტიპია ჩამოყალიბებული, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები სიტყვაზე ცუდად მუშაობენ და ყვნიან ახალთაობას და ასე შემდეგ და ცდილობენ, რომ სიტყვაზე ახალთაობის გონიერება შეცვალონ და რაღაცა სიტყვაზე დაარობოტონ თუ რავი რა შეიძლება ამას სიტყვას და ამის გამო ბევრს სხვადასხვა ჩემ მეგობარს როცა თხოვე რომ წამოსულიყო ჩემთან ერთად, ანუ მშობლებმაც კი დაუშალეს თვითონ სრულწლოვანი ახალგაზრდებსაც რომ წამოსულიყვნენ და რაღაცა აქტივობაში მიიღოთ მონაწილეობა. რაღაცა შიში არის, შიშიც არსებობს რაღაცა. ეს სად მიდიოდი მაგალითად მაგ შემთხვევაში რა აქტივობაზე მიყავდა შენი მეგობარი? ანუ ძალიან ბევრი ტრენინგი და საჯარო ლექცია ტარდება ხოლმე ერთ-ერთ არასამთავრობო ორგანიზაციაში, კერძო დემოკრატიული საკავშირის ბაზაზე არსებულ ახალგაზრდულ ცენტრში, სადაც მართლა ძალიან ბევრი ღონისძიება ტარდება, სადაც ახალგაზრდებს შეუძლიათ რომ მიიღონ მონაწილეობა და რაღაც ბევრი საინტერესო ინფორმაცია მიიღონ, მაგრამ აი ზუსტად
თან ეს ახალგაზრდული ცენტრი არის არის გაეროს ასოციაციის საქართველოს გაეროს ასოციაციის ბაზაზე და ბაზაზე შექმნილი პროექტის ფარგლებში მან მუშაობს და როცა ეს მეტრო სიტყვაზე ამერიკიდან დაფინანსებული რაღაც პროექტის ფარგლებში ტარდება ეს ყველაფერი ისე რატოღაც რომ ეს სტერეოტიპი და ზონებისკენ მიდიან და ფიქრობენ რომ რაღაცა გადააჯიშებენ ცუდად რომ ვთქვათ ცუდად არ მოვიდნენ თაკო რა ფერია შენთვის ახალციხე ახალციხე ჩემთვის სამწუხაროდ არის ნაცრისფერი. აკლია ფერები აკლია ახალციხეს და სიხალისი აკლია ის სიხალისე რაც ჩვენ უნდა შევქმნათ ახალგაზრდებო. მაგრამ სამწუხაროდ არ უცდილო საკმარისად. სულ ნაცრისფერია შენთვის ეს ხალხი. ნუ დიდი ნაცრისფერი არის ნაცრისფერი სამწუხაროდ ჩემთვის. დებო შენთვის რა ფერია და რამდენად მხიარულია ახალციხე შეიძლება ითქვას. ჩემთვის სხვაც შეიძლება ასე თქვას, რომ არის ყავისფრო ჟანგისფრო, იმიტომ რომ გვაქვს ანუ ამ ჟანგის ქვეშ იმალება და ამ ყავისფერი ფერის ქვეშ ძალიან ბევრი ნათელი ფერი, რომელსაც ეს დიდი ჭუჭყი აქვს გადაფარებული და ჩვენ ვწდით და ცოტა პატარა გადაწმენდა და ყველაფერი ძალიან მაგრად იქნება. მთავარია მომინდომოთ ახალგაზრდებმა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენს ხელში ხო ყველაფერი რა დაფიქრდეთ, ჩვენ ვართ ის თავა, რომელმაც ყველაფერი უნდა შეცვალოს და ყველაფერი უნდა გამოასწოროს. ჩვენ თავზე უნდა ვიღოთ ის პასუხისმგებლობა, რაც რეალურად ახალგაზრდებს ზოგადად ქვეყნის მოქალაქეებს აკისრიათ, იმიტომ რომ ჩვენს გარეშე ვერც ქვეყანაი არსებობს და ვერც ვერაფერი. ახალგაზრდულ ზოგადად ახალგაზრდულ პრობლემებზე ვისაუბროთ, რა არის აქ ისეთი განსაკუთრებული, რაც აწუხებს თითოეულ ჩვენგანს? დასაქმებას. დასაქმება, იმიტომ რომ ახალგაზრდები ვართ რა, ყველას გვჭირდება რაღაცა განვითარება. არის სიტყვაზე ასაკი, როდესაც შეგვიძლია ჩვენ შეგვიძლია თხოვოთ ჯიბის ფული და იმათ მოხსენ 1 ლარი, 2 ლარი, 3 ლარი, 4 ლარი, მაგრამ შემდეგ როცა ვიზრდებით, გვჭირდება დასაქმება. სწავლოთ იმისთვის, რომ დავსაქმდეთ. ჩვენ კი არ გაგვაჩნია ბევრი სამუშაო ადგილები. არა და რეალურად რაც კი ბაზა გვაქვს დღესდღეობით ორგანიზაციებში, დაწესებულებებში, ზოგადად თუნდაც მაღალ რესტორნებში და ასე შემდეგ, ძალიან თავისუფლად შეუძლიათ ძალიან ბევრ მათგანს, რომ სიტყვაზე შექმნა რაღაცნაირი დასაქმების პროგრამები, თუნდაც სტაჟირების პროგრამები, რომლებიც თუნდაც იქნება არანაცხოვრებად. შეიძლება ან ჩვენთვის მაინც და მაინც ხელსაყრელი არ იყოს არანაცხოვრებადი სამუშაოზე დიდი ხნით მუშაობა, მაგრამ სამბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ჩვენთვის ისევ გამოძლებას გვაძლევს, რაც თვითონვე იმის წინაპირობას გვაძლევს, რომ მომავალში ანუ რაღაც გამოძლება გვექნება და მეტი შანსი გვექნება დავსაქმეთ. გარდა დასაქმების პრობლემისა, თაკო, შენ კიდე რა პრობლემას ხედავ? პირველ რიგში ხედავ განათლების პრობლემას და ესეც დამოკიდებულია თვითონ ახალგაზრდებზე. არსებობს დაწესებულებების განათლებლობა, მაგრამ ძალიან ცოტა პროცენტით უცდილობს იმ ბავშვების, თუნდაც სტუდენტების, რომ რეალურად მიიღოს განათლება. მათთვის უფრო უპრიანი იქნება, ასე ვთქვათ, ესე თვლიან ყოველ შემთხვევაში, რომ უბრალოდ მივიდნენ და ესწრან ლექციებზე და წამოვიდნენ. არც ცდილობენ, რომ ისწავლონ, თქვათ, ის სემინარი და ასე შემდეგ. პირველ რიგში არის განათლების პრობლემა. მე არის უკვე ეს სტაჟირება და დასაქმება. თუ არის ადამიანი განათლებული ამა თუ იმ სფეროში, ვფიქრობ, რომ უფრო მარტივად ნახავს თუნდაც სამსახურს. რა თქმა უნდა, არის ამ მხრივ პრობლემა, რომ არ არის ბევრი ადგილი, სადაც ჩვენ შევძლებთ დასაქმებას, მაგრამ ჯერ განათლება მივიღოთ და მერე ვიფიქროთ დასაქმებაზე. ერთ სიტყვაში, ანუ განათლებას ეხებოდა და მე ვფიქრობ, რომ ცოტა ხარისხიანი განათლების საშუალება, მიღების საშუალება გვაქვს, მაგრამ ხარისხიანი განათლების მიღების საშუალება არ აქვს. გვაქვს უმაღლესი სასწავლო უნივერსიტეტი, სადაც სიტყვაზე შეგვიძლია მივიღოთ განათლება, მაგრამ იქ მაინც არ არის ისეთი დონე, ისეთი სისტემა და შექმნილი, სადაც შეგვიძლია სიტყვაზე მივიღოთ ის განათლება, რომელიც შემდეგ ჩვენ კონკურენტუნარიანად გვაქცევს რა. ანუ ძალიან ბევრი პრობლემა არსებობს ზოგადად აქაურ განათლების სისტემაში და ეს თვითონ ჩვენ გვაზარალებს, იმიტომ რომ ვიხდით ძალიან ბევრ თანხას, რაც ანუ სრული ხარისხით არ გვადგება ჩვენ, რა ძალიან ბევრი. თუ მიგიმართავს ვინმე ამ პრობლემის შესახებ? აი თქვი რომ რაღაც კი, ან მიმართვის იდეა, რა თქმა უნდა, გამიჩნდა, ან პროტესტის გრძნობა, რა თქმა უნდა, მაქვს, მაგრამ ასე მარტო მისვლა და სიტყვაზე რაღაცის შეცვლა ძალიან რთულია, თუ გვერდზე არ გიდგას ბევრი ადამიანი, თან ეს სისტემა, როცა ვსაუბრობთ, ეს ხოლმე ხოლმე, ანუ ეს ერთი ხელწამოსაკრავი შესაძლებელი სისტემა არ არის, ეს არის ცოტა უფრო ზედა ეშერონებზე გადასაწყვეტი, რომ ეს სისტემა შეიცვალოს და უფრო დაიხვეწოს.
გასაგებია. ცხადი ორი ეს გაქვთ გეგმები, აი ეგან დასაქმებაზე ვსაუბრობდით. როგორ წარმოგიდგენიათ 5 წლის შემდეგ თქვენი თავი? რამდენად უკავშირდება თქვენი საქმიანობა ახალციხეს? მე პირველად 5 წლის მერე ჩემ თავი აუცილებლად ახალციხეში წარმოგიდგენია, იმიტომ რომ რა არ გეგმო ყოველ შემთხვევაში ქალაქის დატოვებას. ძალიან კარგი. და ვფიქრობ რომ მე ვიქნები უკვე წარმ კურს დამთავრებული, ასე ვთქვათ, ეკონომისტი და იმედი მაქვს რომ უკვე შეძლებ სამსახურში დაწყებას ამ პერიოდში და ვიქნები წარმატებული ეკონომისტი, რომელიმე რაღაც დაწესებულებას. ვფიქრობ რომ ბევრი დრო იქამდე და შეიძლება ძალიან ძალიან ბევრი რაღაცის შეცვლა და უკეთესი ახალციხის დანახვა ყოველ შემთხვევაში 5 წლის შემდეგ. შენ თემო? აუ, ჯერჯერობით წალობ საჯარო მართველობას და იმენ ფიქრობ უნდა გამოვიდე წესით კარგი საჯარო მართველი თუ ყველაფერს გავაკეთებ ამისთვის და 5 წელიწადში ალბათ ჩემი თავი ასე კონკრეტულად ვერ იყვი სად, მაგრამ წარმომიდგენია იქ სადაც უფრო კარგი შესაძლებლობა მექნება რომ გამვითარდეს იქნებ ახალციხე თუ ქვეყნის სხვა ქალაქი, მაგრამ საბოლოოდ რა ვისურვებდი რომ ისა ჩემ ქალაქში დავბრუნდე და რაღაცა შევეცვალა, იმიტომ რომ მართლა მაძახებს ჩემი ქალაქის მედი, იმიტომ რომ ჩემი ქალაქია და რაღაც პასუხისმგებლობა მაქვს. ძალიან კარგი, როგორც გისურვებ წარმატებას. წესან საუბრობდით ჩემთვის ახალციხე არის ნაცრის პერიოდი. ოდესმე თუ გიფიქრია რომ გაგიფერადებინა ქალაქი? კი, მე ვფიქრა ძალიან ბევრჯერ, როგორც პირდაპირ მიშნობი და ზოგი გადატანები. პირდაპირ მიშნობი დასკვნის ხდება. აი, ბევრი ადგილი ახალციხეში, რომელსაც ჩემზე რომ იყოს დამოკიდებული, გავაფერადებდი პირდაპირ მიშნობით. თუნდაც რაღაცა ნაცრისფერ შენობებს და ძალიან კრთალი ფერით შეღებული შენობებს. თუმცა მხოლოდ ჩემზე არის დამოკიდებული ეს ყველაფერი. ძალიან მინდა რომ მაგალითად ახალციხეში გაკეთდეს თუნდაც ფერების ფესტივალი, რომელიც ჩემთვის არის ძალიან მომხიბვლელი ესეთი ღონისძიება. და ვფიქრობ რომ ახალციხეში ახალგაზრდებიც გახალისდებიან ამ ყოველაფრით და რაღაცა სიხალისეს შემოიტანს ქალაქში. და მის გავს ღონისძიებები თუ ჩატარდება. აი იგივე მაგალითად ჩახუტების აქცია ჩემთვის ძალიან პოზიტიურია და მე პირადად ახალგაზრდული იდეის ფარგლებში მაქვს გაკეთებული ახალციხეში ეს. კარგი იქნება თუ მსგავსი ღონისძიებიც მოინდოდეს. რატომ არ აკეთებ ამ აქციას? გაკეთებული მაქვს ახალციხეში უკვე. ჩახუტების და გაფერადების. ხო, ეს ცოტა თანხებთანაც არის დაკავშირებული რაღაც იგივე თვითმართველობაზეა დამოკიდებული ქალაქის და ასე შემდეგ. თემში? აუ, გაფერადების იდეა უფრო ან გადატანით იმშველებით მას მის ჩემთვის, მაგრამ მე ყველაზე მეტად რაც მაწუხებს ეს არის ახალციხეში კულტურის სფეროს ასე ვთქვათ განვითარებლობა. რაც ანუ ახალგაზრდებზე მორგებული კულტურული პროექტები არ ხორციელდება და ჩემთვის ალბათ განეთ გაფერადებული ახალციხე წარმოვიდგენია როგორც ან ბევრი ისეთი ღონისძიების ჩატარება რომელიც ასე ვთქვათ ახალგაზრდებს გამოადგენთ ახალგაზრდებს გარდათ, იმიტომ რომ რეალურად ახალ აი რა რას გულისხმობ მაგალითად რა ღონისძიების ჩატარება? აი მე მაგალითად ძალიან მაწუხებს და ძალიან დიდი პროტესტის გრძნობა მიჩნდება, როდესაც ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები და ხელისუფლების წარმომადგენლები ატარებენ ისეთ ღონისძიებას, რომლებიც არის ხოლმე და ხოლმე ან ასე ვთქვათ მაღალი თავების წარმომადგენლებზე მორგებული, იმიტომ რომ ნამდვილად ანუ გასაგები მაღიზიანებს ის რომ ან ტარდება ხოლდახოლ ისეთი კონცერტები და გასართობი ღონისძიებები, სადაც ხოლმე ქალაქური მუსიკა ჟღერს და რაღაცა ეს ძველი რაღაც პატრიოტული და რაღაცა ის. აი შენ თუ მიგიმართავს ამის შესახებ და გითქვამს რომ აი მე როგორც ერთად რიგით ახალციხელ ახალგაზრდას მინდა რომ ჩატარდეს ესეთი ახალგაზრდული კონცერტი. გასულ წელს ქონდა მე და ჩემ მეგობარს იდეა რომ გაგვაკეთებინა ზაფხულში ელექტრონული მუსიკის ფესტივალი, სადაც ჩამოვიყვანეთ სხვაზე არა მხოლოდ საქართველოში მოქმედ არტისტებს, არამედ უცხოეთ დანაც, იმიტომ რომ რამდენიმე ან ესე ვთქვათ ღონისძიებით ამგეგმ კომპანიასთან ასე ვთქვათ ურთიერთობაც ქონდა და ნაკითხი ქონდა რომ სიტყვაზე მსგავსი ღონისძიების ჩატარების შემთხვევაში დაგვიჭერდნენ ხარს და ისინი დაგვთანხმდნენ, მაგრამ აქ როდესაც მივედით ანუ ხელისუფლების წარმომადგენელთან ადგილობრივი გითხრას რომ ჯერჯერობით შეუძლებელია შემდეგი წლისთვის. შემდეგ იმიტომ რომ არანაირი ღონისძიებისთვის არ გვაქვს ამჯერად თანხა რომ შემდეგ. ანუ როგორც ერთი ახალგაზრდა მიხვედი და მიიღე უარი. უარი და გითხრას რომ ანუ შემდეგ წასაც სადეთო მაგას რომ მოხვიდეთ და სიტყვაზე იქნება გამოგვივიდეს და ეს იქნება შეიძლება გამოგვივიდეს მართლა, მაგრამ რავი დავგეგმოთ კიდე ჩამოყალიბდეთ და წასაპირეთ. წესაც მიშევათ აუცილებლად იდეით და იმედია დაგვეხმარებიან და დაგფთახდებიან, იმიტომ რომ ეს არა მარტო ამ ახალგაზრდებს, არამედ ზოგადად ახალციხის თემოსახლებას გამოადგება და ასე ვთქვათ ახალციხის ასე ვთქვათ ტურისტულ პოტენციალსაც გაზრდის, იმიტომ რომ
تو کاوکاتت ماشته اول الکترون موسیقی است ماست واسه هرمن خود داخل سیخ داخل کسته به همین دامین جالت همیت های سکرت بودن زالیم بروی آدمین چه ما همیت را از موسیقی از موسیقی از وگرده داخل ناخل تاوبست زالیم نقوشتا عرصت ها سر تاوبن شانس رو سکاوست موسیقی مرسیم ایخ هرگیز را خلقز پرگونیستی با کهی مرتوز چیز خلقشی تو گاکس رای میدی انشین انتا کوشین آنو آمد افزای میداد هم ارتباطی ارگانیزاسیس پرگلوشی ساز میشه اوت اخال دست دل پروژه را اونس کان خورتیل باست زاف خوشی که ما اوت مگرام نو جرجر بتد الف زیر اوس اوبرا میت اورا آرمیتی کان خورتیل دو تو آرا ایمیتی باکس آوشان تو آش رام تو اس پروژه کان خورتیل دار اوبرت اخال دست دبی اس اوبرا مزرتیلی سکی سادامیانی ریم سک ما اوت کان خراب بله بیک نبیان هچ خب سخوا پروژه ابز ایمیتی باکس آوشان تو آشی رام آم زاف خوش راحت هم شو تولید Upravo pevný kulturní organizace, jak jich nevadí, pívající, rád se arce vůbec utundat, teatry, romelc, zalián magaldanezia, co to upravo mědi, má urobili oleva. Arce vůbec teatry, magram, zalián, co to dadis, sanachovis, sanachovat, zalián supia. Albat, ahoj, když jsem přišel, tam interesy se arkona, jde o nám zalián, arky spektakle, já, meda temoši, a ta udělatkom, ovšem, chvašta, Ձալիան ձգտեպա գուլիրոմ, հած արսեպովս իմասի առավին արդատիստա, ոլծոց ունեպցրով մարապերի առարի։ Չտուր ախալգազրդեպիշի է պրոբլիկա, չէ իձրբա ասետ հոստա արդ ստիլով են կալակիս գաղակտի ուրիվ։ Ադրայի գո ախացխեշի կինո թիատրի մենց, մարդը կարգի խարեսխեսի խոտակ, արպրին ուսկա ուշոտ են մագրամ, առավին արդատի ադա վակտի ադատի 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 ա� درست آنو کارم دنیم توی سکانات کنده پرسات گازولی تلویزیون کاملا داشت داخل تولید زلیا گوکس خاص خشک کنن کلوبی مگر ایسی تارموش اوس ایسه کارگر دیمی تورا ما قرار بلویس نکلی بابا ریال وادان روگرتس ماتی وقتی از ساوبر ودیت ریال واد داخل گاز دوید خون رست از راغت کنده کسر تابیدا منو ایسه ساده تا اول مگر ریال واد آرد دادی آرد ساده اس سرت سه بی آرسته اوس صدیا مگر فکری اساس تا چونی گذاشته می‌شد، داشت سرود سوا خلوتی بود، بولش یکی تو همین ده دقیقه شد. کهن شنرو می‌گو کالاکیس می‌ری، اوریوس گیس. اتا یکی تو هم تمو بود، چنگا دامیسکب. شنرو می‌گو کالاکیس می‌ری، از گاهکتی تی آخال تیخیست. می‌بینی سرودی را از سرودی خواص کالاکیس می‌ری، دویک نمی‌گی دست. آرما تو می‌سوزی. آدلوا خواهد داد. از گاهکتی. می‌کنم از زالیان اخلو ارتیتها، توی تن مسخله آبستند، اوشولت کاویگب. را چیز دیگه بود. مسخره باستان تو آخر گاز دیپتان کیک نبود. آخر گاز دیپتان می‌تو می‌تواند اسمی داره آخر گاز دیپس کوک استالیان بهوری آنو ستفاد کریاتی اولی دیپیدا آخری دیپیدا من لبیت ریالوت استالیان سامخاروس دایم دیا سامخاروس استالیانشی مقوی با آخر تیکستامی استالیان مکنیم استالیان بهوری گشتیر تو آخر گاز دیپتان کاویزر ماتی دیپس در از تاریخ بیوجت کاموک این مکسیمال را دپکتورت. آنو آخر ریزیاره بین ایزی هر بیت مگرام می‌پیکرم رام دوانت آنو آخرش کس بیوجه تیرات راست ستوزه میری خارجاس آرکت کارگر کدنه تلبولی پریوریت دبی می‌دارم سال دامیشه دگیم درس آخرش کس حالت خواب کار می‌داره با تا تو می‌رود سوی کنیم آخرش کس میری اوت صورت داوی سخمه پریوریت دبس رم لبیس از وقت کات چند سکارک شد سلی سوکت سوی کن. ارمت امروز گیسور تابوشه. Մեծ թեմոսորդ սալիան բեյուրի կոնտակտի մինքներ ու դոտքորդ մոսախլ է ուպաստան, ծակվոտ իդրոգ ավշիրի, դա կահութհարսին էվի մատազրս մակսիմալ ուրատ շեսազգավովովիս պարգլովշ։ Իր ուալրիքշությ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  Իրոլ երկշի ամսպերոս մի խետավոտի մեպ իրատատ։ Անու էխը կուլտուրաշի չավարդրագոգ չէ իձլեպա ասեիտուկաս չէ սկալանքշի։ Չէ իձլեպա ասեիտուկաս, իմ տամրամ ար արիսուտկատ իս դա պինանսապարած կուլտուրաս Ну, я сутка там верю, когда я тим ресурс, что отреагировать, как вот чинение метро, а зога да сам сходил, хоть что-то себе хоть схеши, залин дити потенциал, как им сара, сфера памятар, да, сугорц туризм, да, сфера, когда сфера, мы говорим, а вы, конечно, там еще сезрелого, с чержеробит.
Armat ebas gisurept, meki maqurobas shevaxsenep, rom dges chveni gadatsemis stumrebi iqven Tako Tumanishvili da Temo Inasaridze. Didi madloba rom miqavit dges chveni pirveli gadatsemis stumrebi. Meki maqurobas shevaxsenep, rom es iqo samkhretis Karibchis akhali akhalgazrduli gadatsema stumrad vakostan, chveni ori qvirit gemshvidobebit, kargat gzandebodet, didi madloba rom gviquret.